ვაჩნაძიანის გიორგი მაისურაძის სახელობის სოფლის ისტორიული მუზეუმის შენობა უკვე წლებია ამორტიზირებულია. მუზეუმში დაცულ ეთნოგრაფიულ მასალას ისტორიულ შენობასთან ერთად განადგურების საფრთხე ემუქრება. ვაჩნაძიანის ისტორიული მნიშვნელობის მუზეუმს დანგრევის საფრთხე ემუქრება. ზიანდება მუზეუმში განთავსებული სხვადასხვა პერიოდის არქეოლოგიური მასალაც. დანგრევის ეტაპზე ამას უნდა პატრონობა შვილო, რომ არ დაიკარგოს, რომ შთამომავლებს გადაეცეს. იქიამდე არსებობდა და იყო, რომ საშუალო მდგომარეობაში იყო. გიორგი მაისურაძე დამფუძნებელი, დამაარსებელი, ძალიან დიდ ყურადღებას აქცენდა, იწვევდა ხალხს მობრძანდით, ნახეი, დაათვალიერეთო, ჰქონდა ყველანაირი, ესე იგი თუკისადმე რამეს ნახან და სამუზეუმოსა მოქონდა. გურჯაანის სამუზეუმო გაერთიანების დირექტორის შოთა უტიაშვილის თქმით, ვაჩნაძიანის ისტორიის მუზეუმი დამთვალიერებლისთვის რამდენიმე თვის წინ დაიხურა. მიზეზი შენობის ავარიული მდგომარეობა გახდა. მე-17 საუკუნის ხელნაწერი ბიბლია, ქალის ამკაულების საბრძოლო და შრომის იარაღები, ერეკლე მეორეს წყალობის სიგელი და სხვა უნიკალური ნივთები კი გურჯაანში შალიკაშვილების მუზეუმის საცავში გადაიტანეს. ექსპონატების ერთი ნაწილი ყუთებში ჩააწყვეს და შენობის ერთ ოთახში განათავსეს. სახურავი უკანა მხრიდან იყო დაზიანებული და ეხლა დაეცა პატარა ხემოტყ და იქა და ის დაეცა დააზიანა, მაგრამ იქ ამოქოლეს ყველაფერი და ისე გაკეთდა, რომ არ არის საშროება და ის ოთახი სადაც ინახება დაცულია და ისა და მან არის დარაჯი, მან არის ხალხი გვერდით მეზობელი და ყველაფერი და დანგრევას არ ექვემდებარება, უნდა აღდგეს ეგ შენობა. ეგ არის ისტორიული სტატუსი მიენიჭა, ისტორიული ძეგლის სტატუსი და ეგ შენობა უნდა აღდგეს და ეს უნდა გააკეთოს საქართველოს ძეგლთაგანთვის სააგენტომ. ვაჩნაძიანის ისტორიის მუზეუმის შენობას კულტურის სამინისტროს ისტორიული ძეგლის სტატუსი რამდენიმე თვის წინ მიენიჭა. სამინისტროს გადაწყვეტილებით მუზეუმის აღდგენითი სამუშაოები 2003 წელს დაიწყება, თუმცა ვაჩნაძიანელები ფიქრობენ, რომ სახურავის გარეშე დარჩენილი შენობა ზამთარს ვერ გაუძლებს და მთლიანად ჩამოინგრევა.